მოგესალმებით. მე მანანა ტვინიკაძე ვარ. როგორც მოგეხსენებათ, ვსაუბრობთ გავრცელებულ გრამატიკულ შეცდომებსა და მათ შესატყვის სწორ ფორმებზე. ორი საქართველოს მოქალაქე თუ საქართველოს ორი მოქალაქე. ძველი ბავშვის ველოსიპედი თუ ბავშვის ძველი ველოსიპედი. ჩაის ლამაზი ჭიქა თუ ლამაზი ჩაის ჭიქა. სწორედ ამას განვიხილავთ დღეს და მსაზღვრელის საზღვრულთან შეთანხმებისა და რამდენიმე მსაზღვრელის რიგის შესახებ ვისაუბრებთ. საზღვრელი ორგვარია, შეთანხმებული და მართული. შეთანხმებული მსაზღვრელი გადმოიცემა ზეცართავის სახელით, დიდი სახლი, რიცხვითი სახელით, ორი კაცი, ნაცვალ სახელით, ჩემი წიგნი, არსებითი სახელით, ექიმი ასანიძე და სახელზმით, დაჭრილი ვეფხვი. მართული მსაზღვრელი არსებითი სახელითაა გადმოცემული და დგას ნათესაობით ბრუნვაში. თუ მართული მსაზღვრელი უშუალოდ წინ უძღვის საზღვრულს, იგი უცვლელია ყველა ბრუნვაში. მაგალითად, ხის სახლი, ხის სახლმა, ხის სახლს, ხის სახლის და ასე შემდეგ. თუ წყობა ინვერსიულია, ანუ შებრუნებული, საზღვრელი ბრუნვის ნიშნებს დაირთავს მოთხრობითში, მიცემითსა და წოდებითში. დანარჩენი ბრუნვები არ აქვს. სწორია თარგმანი ბაჩანა ბრეგვაძისა და არა თარგმანი ბაჩანა ბრეგვაძის. თარგმანმა ბაჩანა ბრეგვაძისამ და არა თარგმანმა ბაჩანა ბრეგვაძისმა. თარგმანს ბაჩანა ბრეგვაძისას და არა თარგმანს ბაჩანა ბრეგვაძისა. როდესაც საზღვრულის წინ დასმულ ორ არაერთგვარ მსაზღვრელთაგან ერთ-ერთი არის რიცხვითი სახელი, მეორე კი ზეცართავი ან მართული მსაზღვრელი, რომელიც საზღვრულთან ერთად არ გამოხატავს კუთვნილებას, პირველ ადგილზე დაისმის რიცხვითი სახელი. სწორია ბევრი წითელი ბურთი, ორი მაღალი კაცი და არა წითელი ბევრი ბურთი, მაღალი ორი კაცი. თუ მართული მსაზღვრელი საზღვრულთან ერთად გამოხატავს კუთვნილებას, მეზობლის ბავშვი, მოსწავლის რეული, მაშინ რიცხვითი სახელი მეორე ადგილზე დაისმის. სწორია მეზობლის სამი ბავშვი, სახლის ორი ფანჯარა, საქართველოს ხუთი მოქალაქე, თბილისის ყველა მცხოვრები და არა სამი მეზობლის ბავშვი, ორი სახლის ფანჯარა, ხუთი საქართველოს მოქალაქე, ყველა თბილისის მცხოვრები. თუ არაერთგვარ მსაზღვრელთაგან ერთ-ერთი ნაცვალსახელია, პირველ ადგილს ყოველთვის ეს ნაცვალსახელი იჭერს. სწორია ეს სასიკეთო ამბავი, ჩემი კარგი მეგობარი და არა სასიკეთო ეს ამბავი, კარგი ჩემი მეგობარი. თუ ორივე მსაზღვრელი ზეცართავია ან მიმღეობა, ერთი ვითარებითი, მეორე კი მიმართებითი, პირველ ადგილზე დგება ვითარებითი ზეცართავი, მეორეზე მიმართებითი. სწორია მოკლე სასაცილო ამბავი, ახალი საარჩევნო კანონი და არა სასაცილო მოკლე ამბავი, საარჩევნო ახალი კანონი. ცნობისთვის, ვითარებითია პირველადი ზეცართავის სახელი, დიდი, თეთრი, ტკბილი და სხვა. მიმართებითია ზეცართავი, რომელიც ნაწარმოებია სახელის ან ზმიზედისაგან. ცხენი, ცხენიანი, ჩვენ, ჩვენებური, აქ, აქაური, გუშინ, გუშინდელი და ასე შემდეგ. თუ ორივე მსაზღვრელი მიმართებითი ზეცართავია, მეორე ადგილზე უპირატესად ურ სუფიქსით ნაწარმოების ზეცართავი დგება. სწორია საერთაშორისო ამხანაგური მატჩი, ხვალინდელი საამური ცხოვრება და არა ამხანაგური საერთაშორისო მატჩი, საამური ხვალინდელი ცხოვრება. თუ მსაზღვრელთაგან ერთი შეთანხმებულია, ხოლო მეორე მართული და მართული მსაზღვრელი გამოხატავს საზღვრულის მასალას, წარმომავლობას ან დანიშნულებას, ასეთ შემთხვევაში ჯერ იწერება შეთანხმებული მსაზღვრელი, შემდეგ მართული. სწორია ლამაზი ჩაის ჭიქა, დიდი ოქროს საათი და არა ჩაის ლამაზი ჭიქა, ოქროს დიდი საათი. თუ მართული მსაზღვრელი საზღვრულთან ერთად კუთვნილებას გამოხატავს, ასეთ შემთხვევაში შეთანხმებული მსაზღვრელი მათ შუაში უნდა ჩაისვას. სწორია ბავშვის ძველი ველოსიპედი, ქისტების პატარა სოფელი და არა ძველი ბავშვის ველოსიპედი, პატარა ქისტების სოფელი. აღნიშნულ თემაზე საუბარი ამით დავასრულეთ. ახლა შემოგთავაზებთ ორიოდე გამონათქვამის განმარტებას. პირველი, იუდა. სახარებიდან ყველასთვის ცნობილია, რომ ქრისტე ერთ-ერთმა მოწაფემ იუდამ გასცა, ჯალათებს ჩაუგდო ხელთ და ამის შემდეგ მაცხოვარი ჯვარსაცვეს. ამ დროიდან მოყოლებული იუდა საზოგადო სახელად იქცა და ბოროტ, ბაბესღარა, გამცემ ადამიანს ნიშნავს. მეორე, იუდას ამბორი. როდესაც ჯალათებს უნდოდათ სხვებისგან გამოერჩიათ ქრისტე, იუდას მოელაპარაკნენ, რომ შეხოდრისას იგი მივიდოდა და ეამბორებოდა მხოლოდ ქრისტეს. იუდა თითქოს დიდი სიყვარულით და მოწიწებით ეამბორა მაცხოვარს, სინამდვილეში კი სწორედ ამით გასცა იგი. ამიტომ იუდას ამბორმა განზოგადებული სახე მიიღო და ცბიერი, გამცემი ადამიანის მოჩვენებით ალერს ნიშნავს. დღეს საუბარი ამით დავასრულეთ. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.